მედია სკოლა აგრძელებს ძალიან აქტიურად მუშაობას ჟურნალისტების გადამზადების კუთხითაც. როგორ მოახერხოთ ეს გავაშუქოთ წყნარად, მშვიდად და არ მოუყვეთ ამ დარბევაში, მაგრამ მეორესთვის გქონდეს წესიერი კადრები. Journalistes, ხშირად ისეთ სიტუაციებში ყოფნა, სადაც საფრთხის შემცველია ჩვენთვის. Ჟურნალისტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როგორ დავგეგმოთ, როგორ მოვიქცეთ აქციებზე, იმ შემთხვევაში თუ კი მოხდება დარბევა. Სიმულაცია, რომელიც ჩვენ გავიარეთ აკადემიაში, დამეხმარება შემდგომში პრაქტიკაში. Როგორც მოქალაქეს და შემდეგ როგორც ჟურნალისტ გამომადგება ეს ტრენინგი.